extraordinary. Ours, has really. Excellency, good to see you. Hello, nice to see you again. Nice to meet you. And the leader of the department dealing with this region. Dear friends, dear Peter, it's 4 months around the world. Your interest in listening during these years and Prepare now the visit of the Prime. ჩემთვის დიდი პატივია კიდევ ერთხელ უმასპინძლო ჩემს უნგრელ კოლეგას, ჩემს მეგობარს ბატონ პიტერ სიარტოს საქართველოში. მოგეხსენებათ წელს აღინიშნება საქართველოსა და უნგრეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წლის იუბილე და ამ წლების განმავლობაში ჩვენ ქვეყნებს შორის ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობა ჩამოვაყალიბეთ. არსებობს ძალიან კარგი პოლიტიკური თანამშრომლობა, ძალიან მაღალი დონის პოლიტიკური თანამშრომლობა და ასევე მუშაობთ აქტიურად, რათა ეს პოლიტიკური თანამშრომლობა ასევე გადაიზარდოს კონკრეტულ ეკონომიკურ თანამშრომლობაში და კონკრეტული შედეგების მომტანი იყოს ასევე ჩვენი ბიზნესისთვის, ეკონომიკისთვის. ასევე ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად, რათა ჩვენი ურთიერთობები იყოს აქტიური კულტურის სფეროში, მეცნიერების სფეროში, განათლების სფეროში. მინდა აღვნიშნო, რომ ორმხრივი ურთიერთობებისთვის ძალიან დიდი იმპულსი იქნება პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საქართველოში და დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ამ ვიზიტის მნიშვნელობაზე, ვისაუბრეთ მოსამზადებელ სამუშაოებზე, თუ რა შედეგები უნდა იქნას მიღწეული ვიზიტის ფარგლებში და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებში. ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა სხვადასხვა ფორმატებში, რეგიონალურ და მრავალმხრივ ფორმატებში, ძალიან ხშირად ხვდებით ერთმანეთს და ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან მტკიცე მხარდაჭერა უნგრეთის მთავრობის მხრიდან ყველა იმ საკითხში, რომელიც წარმოადგენს საქართველოს ძირითად პრიორიტეტებს, ჩვენს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებს, ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი არის სრულად მხარდაჭერილი და მე ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს კოლეგას და უნგრეთის მთავრობას. ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან მტკიცე მხარდაჭერა ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის საკითხებში და ჩვენ ძალიან დიდად ვაფასებთ ამ მხარდაჭერას, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ საქართველო ითამაშოს მნიშვნელოვანი როლი მშვიდობის უზრუნველყოფაში რეგიონში და ასევე მოახდინოს სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპულ ოჯახში და შესაბამისად შეძლოს ევროპისთვის და ევროპელი პარტნიორებისთვის შესაბამისი თანამშრომლობის შეთავაზება. ჩვენ მნიშვნელოვნად მივიჩნევთ იმ თანამშრომლობას, რომელიც ვითარდება სავაჭრო-ეკონომიკურ სფეროში, საინვესტიციო სფეროში, ინტერესს ინფრასტრუქტურული პროექტებისადმი. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მთავრობას აქვს ძალიან ამბიციური გეგმები ინფრასტრუქტურის განვითარების. დღეს ჩვენ მქონდა პატივი, რომ ჩვენთან ერთად შეხვედრას ესწრებოდა ინფრასტრუქტურის მინისტრი. ჩვენ ვისაუბრეთ იმ გეგმებზე, რომელიც საქართველოს მთავრობას გააჩნია და იმ პოტენციალზე, რომელიც გააჩნიათ უნგრულ კომპანიებს ამ პროექტებში მონაწილეობის კუთხით. ჩვენ მივესალმებით უკვე განხორციელებულ პროექტებს, ქუთაისის აეროპორტი იქნება თუ სხვა პროექტები, ასევე უნგრული კომპანიის ვიზია არის ძალიან აქტიურ თანამშრომლობას საქართველოსთან, რომელიც უზრუნველყოფს იაფიან ფრენებს და უფრო ახლო კავშირს ჩვენი მოქალაქეების ევროპულ სხვადასხვა დედაქალაქებთან და ქვეყნებთან და განსაკუთრებით ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ ეს მნიშვნელოვანი უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს. ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში ჩვენ მქონდა ძალიან აქტიური მხარდაჭერა უნგრეთის მთავრობის მხრიდან, რისთვისაც მინდა ასევე დიდი მადლობა გადავუხადო ჩემს კოლეგას, რომელიც ყველა ფორმატში აბსოლუტურად აქტიურად უჭერდა მხარს ამ პროცესს და შედეგად ჩვენი მოქალაქეები უკვე 28 მარტს შეძლებენ ევროპულ დედაქალაქებში, ევროპულ ქვეყნებში უვიზოდ გადაადგილებას, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. მე მინდა ასევე
მადლობა გადაუხადო იმ დახმარებისთვის, რომელსაც უნგრეთის მთავრობა უწევს საქართველოს სტიპენდიების სახით. ჩვენ სტუდენტებს ეძლევათ შესაძლებლობა განათლება მიიღონ უნგრეთის სასწავლებლებში, უმაღლეს სასწავლებლებში და ეს დიდი შესაძლებლობა არის ჩვენთვის, ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ჩვენი სტუდენტებისთვის. ასევე ჩვენ გვაქვს ფინანსური დახმარება სხვადასხვა პროექტებისადმი, მათ შორის წყალდიდობით დაზარალებული მოსახლეობისადმი, რომელზეც უნგრეთის მთავრობა მზად არის, რომ გამოყოს ეს დახმარება და დღეს შესაბამისი შეთანხმებაც გაფორმდება. ასევე ჩვენ გვაქვს ტექნიკური დახმარების კუთხით საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა უნგრეთის მთავრობის მხრიდან. უნგრული კომპანია, საკონსულტაციო კომპანია მონაწილეობს, უნგრული მხარე მონაწილეობს ევროკავშირის ტვინინგის პროექტში, რომელიც ორიენტირებულია ტყის მდგრად განვითარებაზე და ძალიან ვაფასებთ ჩვენ ამ ტექნიკურ დახმარებას, ისევე როგორც ფინანსურ დახმარებას, რომელიც ხორციელდება ჩვენი ინსტიტუტების გაძლიერების მიმართულებით და ჩვენი ევროპული ინტეგრაციის და დღის წესრიგის შესრულების მიმართულებით. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ რეგიონში უსაფრთხოებაზე, ვისაუბრეთ საქართველოში არსებულ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობაზე, ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც გვაქვს და უსაფრთხოების კუთხით ეს იქნება გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა სამხედრო ძალების გაერთიანების კუთხით რუსეთის ფედერაციისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სამხედრო ძალების გაერთიანების კუთხით, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს რუსეთის პოლიტიკას, რომელიც ორიენტირებულია ფაქტობრივ ანექსიაზე და არ არის ორიენტირებული უსაფრთხოებაზე და მშვიდობაზე, ასევე ის ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა სულ ეხლახანს აფხაზეთში S-300 ტიპის შეერაღების შემოტანასთან, საზენიტო სარაკეტო სისტემების დამატებით კომპლექსის შემოტანასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენი პოლიტიკა ორიენტირებული არის მშვიდობის უზრუნველყოფაზე, კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებაზე და მნიშვნელოვანია, რომ რუსეთის ფედერაცია იყოს შესაბამისობაში საერთაშორისო ნორმებთან, საერთაშორისო პრინციპებთან და ჩვენი პარტნიორების და საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ეს საერთაშორისო სამართლისადმი და პრინციპებისადმი პატივისცემა იქნეს უზრუნველყოფილი რუსეთის ფედერაციის მხრიდან, მოხდეს დეოკუპაცია და მოხდეს ყველა საფუძვლის შექმნა იმისათვის, რომ კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება იყოს შესაძლებელი. ჩვენი პოლიტიკა ორიენტირებულია განვითარებაზე, ორიენტირებულია ეკონომიკური შესაძლებლობების მოძიებაზე და ევროპული უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე და ჩვენ პარტნიორებთან ერთად ყველა ნაბიჯს გადავდგამთ ამისათვის. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ჩემს კოლეგას, მეგობარს ჩამომბრძანებისთვის და გადავცე სიტყვა. Dear Michael, dear colleagues, first of all, I appreciate the invitation to Georgia again. It's always a pleasure being here. Now, next to the obligation to negotiate about bilateral and regional issues, we have the clear intention to prepare the visit of our Prime Minister to Georgia to be taken place in April. I would like to mention 7 points as we support Georgia's aspirations towards the European and Euro-Atlantic structures. First of all, I would like to underline that we stand for the territorial integrity and sovereignty of Georgia. Number 2, we support the Geneva talks. Hopefully, sometimes they will lead to some kind of solution in this regard. We are supporting maintaining the European Union monitoring mission. We have 11 colleagues there taking place in the joint work of EU monitoring colleagues, 6 policemen and 5
persons delegated by the army of ours. We accept the status neutral travel documents of those ones living on the occupied territories of yours. And regarding the visa-free regime, we have always been a strong supporter in this regard. We were very clear that Georgia should have received visa-free regime much earlier. I mean, you have ticked all the boxes, you have lived up to the expectations, and you have actually made all kind of efforts in order to comply, and you complied. So actually we are frustrated and dissatisfied with the fact that you don't have the visa-free regime yet, but finally by the end of March it's going to be the case, although we think that the way European Union dealt with the visa-free regime of yours was actually torturing the credibility of European Union, because once you comply with the requirements, you should have the outcome. But we have a saying in Hungarian, it's better later than never. So actually very close to the birthday of your distinguished foreign minister, we will grant Georgia with the visa-free regime. And I would like to commend the personal efforts of Mikhail in this regard. Regarding the deep and comprehensive free trade agreement, we will be and we have been helpful to you to fully implement this agreement, to fully take out the profit of this agreement and enhance the economic and trade relationship between the whole European Union and Georgia. We try to be the flagship on that, and today we have made some agreements on further enhancing the economic and trade cooperation. And last but not least, as a seventh point in how we can support you is NATO. We made it very clear many times that you should have been invited to the membership action plan already. We recognize the efforts Georgia has been carrying out regarding the international missions of NATO. We respect your presence in Afghanistan as number 2 among the non-member states. We respect the contribution of yours to the anti-terror struggle of NATO. So we really do respect and honor your activities there. We would like to see Georgia coming closer to NATO, NATO coming closer to Georgia in a much more accelerated way than so far. Regarding the economic cooperation, well, if you look at figures, they are very low, which is bad news from the perspective of the presence, but good news in perspective of we have room for improvement. So we have assigned some areas, fields of economy, like water management, like agricultural and food industry technologies, and infrastructural development, where Hungarian companies have an interest to take part. There will be around 50 companies accompanying the Prime Minister on his visit to Tbilisi in April, and we hope that with that visit our economic relationship will be upgraded and enhanced to the level of the political relationship. In order to be able to enhance the bilateral economic and trade cooperation, Hungarian Exim Bank has opened a credit line of 85 million euros exclusively for facilitating Hungarian-Georgian business-to-business cooperation. We have signed an agreement about granting 50 scholarships on an annual basis on Hungarian universities for Georgian students. So we really do hope that your youngsters will take advantage of that and will serve as ambassadors and promoters of our friendly and good bilateral relationship. So thank you once again, Mikhail, for the invitation. We hope that this visit can contribute to further enhancing our bilateral relationship. Thank you very much.